ბოლო მონაცემებით COVID-19 საწინააღმდეგო პრეპარატები მსოფლიოს ასზე მეტ ქვეყანაშია ავტორიზებული. ამ დროისთვის მოსახლეობის ვაქცინაციისთვის 381 მილიონზე მეტი დოზაა გამოყენებული, თუმცა ეს მაჩვენებლები ქვეყნებს შორის თანაბრად არ ნაწილდება. მსოფლიო რუკაზე ბევრი ისეთი ქვეყანა დარჩა, სადაც მოსახლეობა ჯერჯერობით ერთი დოზითაც არ არის აცრილი და გვხვდება ისეთი ქვეყნებიც, სადაც ვაქცინების მიღებას ყოველდღიურად ელოდებიან. იმ ქვეყნების სია, სადაც ამჟამად COVID-19 საწინააღმდეგო პრეპარატების ყველაზე მეტი დოზა აქვს მიღებული, ასე გამოიყურება: ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, ინდოეთი, გაერთიანებული სამეფო, ბრაზილია, თურქეთი, ისრაელი და გერმანია. ყველაზე მეტი აცრილი მოსახლეობის რაოდენობით კი ისრაელი ლიდერობს, სადაც მოქალაქეების 59% პრეპარატის ერთი დოზა აქვს მიღებული, ხოლო 48% ორი. შემდეგია სეიშელის კუნძულები ერთი დოზით აცრილი 63%, ხოლო სრულად აცრილი მოსახლეობის 28%. სიაში შემდეგი გაერთიანებული სამეფოა, რომელსაც ჩილე, ბაჰრეინი და ამერიკის შეერთებული შტატები მოჰყვება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ყველაზე ადრე Pfizer-BioNTech-ის მიერ წარმოებული ვაქცინა დაამტკიცა, რომელმაც 95%-იანი ეფექტურობა აჩვენა და პრეპარატი ამჟამად 72 ქვეყანაში გამოიყენება. შემდეგია Astrazeneca, რომელიც მსოფლიოს 71 ქვეყანაშია ავტორიზებული. მას Moderna მოსდევს, რომელიც 32-მა ქვეყანამ აღიარა. 19 ქვეყანაში გამოიყენება Sinopharm-ი, 18-ში Sputnik V, 11-ში Sinovac-ი, 2-ში Janssen-ი, ხოლო თითო-თითო ქვეყანაში ეფექტურობა და Covaxin-ი. იმ ქვეყნების სიაში, რომლებმაც Pfizer-BioNTech-ის მიერ წარმოებულ ვაქცინას ავტორიზაცია მიანიჭეს, გვხვდება ევროპის და აზიის ქვეყნების დიდი ნაწილი, გაერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები და არაბეთის გაერთიანებული საემიროები, სადაც მოსახლეობის აცრა რამდენიმე თვეა დაწყებულია. რაც შეეხება Astrazeneca-ს კომპანიის მიერ წარმოებული ვაქცინის მომხმარებლები, ძირითადად ევროპის ქვეყნები, კანადა, ჩილე, სინგაპური და ცენტრალური აღმოსავლეთის ზოგიერთი ქვეყანაა. დიდი ბრიტანეთი კი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც მოსახლეობის აცრა Astrazeneca-ს COVID-19 საწინააღმდეგო პრეპარატით 2020 წლის დეკემბრიდან დაიწყო. ბოლო პერიოდში დამატებითი კვლევებისთვის ევროპის რამდენიმე ქვეყანამ Astrazeneca-ს ვაქცინის გამოყენება დროებით შეაჩერა. რუსეთმა, ჩინეთმა, ინდონეზიამ და აფრიკის ზოგიერთმა სახელმწიფომ კი რუსული Sputnik V, ჩინური Sinovac, კორონავაქის და Sinopharm-ის ვაქცინების გამოყენება აირჩია. დღეს სრულად აცრილად ისპირები ითვლებიან, რომლებმაც ვაქცინის ორი დოზა მიიღეს. გამონაკლისია ფარმაცევტული კომპანია Janssen-ი-ის მიერ წარმოებული პრეპარატი, რომლის გამოყენების შემთხვევაშიც ერთი დოზაც საკმარისია. და ბოლოს, ამჟამად მსოფლიო მასშტაბით ვაქცინის 200-ზე მეტი კანდიდატი გადის საცდელ პერიოდს პრეპარატების ეფექტურობის და უსაფრთხოების შესამოწმებლად. მათი უმეტესობა ჯერ კიდევ პრეკლინიკურ ფაზაშია. ეს ნიშნავს, რომ ვაქცინის კანდიდატები პრეპარატებს ჯერ ცხოველებზე ტესტავენ.